რა რეაქცია ჰქონდათ ოჯახის წევრებს, როდესაც აი უთხარი, რომ სასამართლოზე ვარ დაბარებული? რა მოგიყვა ეხა მათ? შოკში იყვნენ. ანუ ხომ არ იყო ისეთი, რომ აი ვიღაცას დავურეკოთ, გავარკვიოთ? არა. არა. იმიტომ რომ ჯერ ერთი თვითონ აღარ ქონდათ არავისთან კაი ურთიერთობა. და მეორეც ერთი რომც ქონოდათ, მე რომ ვინმესთვის დაერეკათ, მე გავრეკავდე. ანუ ალბათ რამეს ძალით ვიზამდი, რომ იმათ არ შეეძლოთ რაღაც შენ გავჭედე. საუბრობ იმ ხალხზე, ვინც არის ქართული ოცნების მხარდამჭერი? ნუ მხარდამჭერზეც არ ვლაპარაკობ, უფრო აი ნეიტრალურ ტიპებზე მაგალითად, რომლებიც რავი პარლამენტში არიან, მერიაში არიან, ადვოკატები არიან მაგათი. შენი აზრით არსებობენ პარლამენტში ნეიტრალური ტიპები? არა. რომლებიც უბრალოდ ხმამაღლა არ ლაპარაკობენ ეგენი რა. მაგათ ვეძახი ლატენტურ ქოცებს.